15000-მდე დასახელების მედიკამენტიდან ფასები უკვე 450-მდე მედიკამენტზე გაიზარდა. როგორ აპირებს ქვეყნის ხელისუფლება ლარის გაუფასურების პირობებში წამლებზე ფასების შენარჩუნებას? თემაზე თიკა ანდღულაძე ესაუბრა ჯანდაცვის მინისტრს. თიკა, აქვს თუ არა ხელისუფლებას უკვე კონკრეტული სამოქმედო გეგმა შემუშავებული ფასების ზრდის შემთხვევაში? მიმდინარე წლის 12 თებერვლის ზავით სერგენიკოს განცხადება მინდა გავიხსენო, რომლის თანახმად მის უწყებას უკვე მზად აქვს სამოქმედო გეგმა პირველადი მოხმარების მედიკამენტებზე ფასების კიდევ უფრო გაზრდის შემთხვევაში. დოტაცია განახორციელოს. სანდრო, ჯანდაცვის მინისტრი ადასტურებს, რომ გარკვეული სახის მედიკამენტებზე 15-20% ფასები მართლაც გაიზარდა, თუმცა დავით სერგენკოს განმარტებით ეს ბაზარზე არსებულ 15000-მდე დასახელების მედიკამენტებიდან მხოლოდ 450 შეეხო. ცხადია, ფასდამატება ლარის გაუფასურების შედეგია. აქედან გამომდინარე, ჩვენ დამინტერესდით, აქვს თუ არა მთავრობას ამ სფეროში კონკრეტული გეგმა პროცესების დასასტაბილურებლად. დავით სერგენკო ამბობს, რომ გამოსავალს რამდენიმე გადაწყვეტილება შეხედავს. თუ კერძო ბიზნესი თავის თავზე არ აიღებს მნიშვნელოვანი ფასდაკლების აქციების ჩატარებას, მაშინ სახელმწიფო ორ გეგმას განიხილავს, დააწესებს პირველ რიგის მედიკამენტებზე მოგების ზედაზღვარს, ან ჯანდაცვის სამინისტრო დაიწყებს დოტაციას, ანუ ფულად დახმარებას გაუწევს ზარალის დასაფარად. ჩვენ საშუალება მოგვეცა, რომ მოლაპარაკებებზე ახალი წარმატებისათვის მიგვეღწევთ და უკვე ახალი თაობის მედიკამენტი ჰავრონი, რომელიც არის კომბინაცია სოფოსბუვირის და ლედიპასვირის და რომლის დადებითი მხარეც ის არის, რომ იგი მხოლოდ ერთი მედიკამენტი გამოიყენება მკურნალობაში, როდესაც სოფოსბუვირის შემთხვევაში რიგ გენოტიპებზე მაინც ჭირდებოდა დამატება ინტერფერონის, ანუ ეს ბევრად უფრო მისტომაც, ბევრად უფრო ეფექტურს და ბევრად უფრო მაღალ შედეგს გიას გახდეს ამ პროექტს. ჯერჯერობით პაციენტების რეგისტრაციას, როგორც ასე არ აქვს მნიშვნელობა, ეს დაიწყება აპრილში, მაგრამ მას ვისაც შეუძლია რომ უკვე ჩაიტაროს დიაგნოსტიკა, კარგი იქნება. პირველ რიგში მკურნალობას მიიღებენ ის პაციენტები, ვისი კლინიკური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა უფრო მძიმეა. როდესაც ეს ტენდენცია მყარად გამოჩნდება, ვალდებულები ვიქნებით ჩავერიოთ. თუ კი განეხილებოდა რამოდენიმე ასე ვთქვათ სცენარი, როგორ შეიძლებოდა გავუკეთებია ეს სცენარები იყო, რომ მაგალითად გარკვეული ჯგუფის მედიკამენტებზე სახელმწიფოს გაეკეთებია დოტაცია, გადაეხადა თანხა ამაში, ან პირველი რიგის მოხმარების მედიკამენტებზე დაგვეწესებია მოგების ზღვარი. ძალიან მისასალმებელ ფაქტს ჰქონდა ადგილი, როდესაც კომპანია PSM რამოდენიმე ათეულ მედიკამენტი მიაწოდა მოსახლეობას მნიშვნელოვნად დაკლებული ფასები. მე იმედი მაქვს, რომ სხვა კომპანიებიც ასე ვთქვათ აიღებენ ამ მართლაც ანიმუშე მაგალითს, თუმცა თუ კი ეს მექანიზმები არ აღმოჩნდა დასაბალანსებლად, ჩვენ წავალთ უკვე გარკვეული მედიკამენტების დოტაციაზე. თქვენ ცოტა ხნის წინ მოისმინეთ კიდევ ერთ ახალ მნიშვნელოვან სიახლეზე და მე კიდევ ერთხელ განგიმარტავთ. ბიზნეს კონტაქტს პირადად მინისტრმა მიაწოდა ინფორმაცია, რომ ცეჰეპატიტის სამკურნალოდ სახელმწიფო აპრილისთვიდან სრულიად ახალი მედიკამენტის შემოტანას აპირებს. მინისტრმა უკვე თქვენ მოისმინეთ, რომ განაცხადა ეს იქნება ჰავრონი. აქამდე ყველასთვის ცნობილი იყო, რომ ჯანდაცვის მინისტრს მოლაპარაკება ჰქონდა ჯერ ინტერფერონის შემოტანაზე, შემდეგ იყო სოფოს ბუვირის შემოტანაზე საუბარი, თუმცა დავით სერგენკოს განცხადებით ამ უკანასკნელ მედიკამენტებს თანხლები უკუჩვენებები ჰქონდა და ასევე მაინც საჭირო იქნებოდა ინტერფერონის დამატებით გამოყენება. ხოლო რაც შეეხება პრეპარატ ჰავრონს, ის მონომკურნალობას ექვემდებარება და სახელმწიფოსაც ორმაგი ხარჯის გაწევა აღარ მოუწევს. ცეჰეპატიტის პროგრამა, როგორც მინისტრი გვევლინება, აპრილიდან დაიწყება და ის პირველ რიგში ყველაზე მძიმე დაავადებულებს შეეხება, ხოლო შემდეგ პერიოდში უკვე უნივერსალური გახდება და ფაქტობრივად ყველა მიიღებს ამ პრეპარატის გამოყენების საშუალებას. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენ კიდევ სხვა საკითხზევე საუბრეთ ჯანდაცვის მინისტრს, ეს ეხება შრომის ინსპექციას, რომელთან დაკავშირებით ბიზნეს სექტორს არაერთი კითხვა გააჩნია. ჩვენ მინისტრს ამ საკითხზე ვკითხეთ და სერგენკომ განგვიცხადა, რომ ბიზნეს ისპირდება, რომ ინსპექციას არ ექნება სადამსჯელო ხასიათი და მათი ნაწილის პანიკა უსაფუძვლო იყო. დავით სერგენკო აღნიშნავს, რომ სამინისტროში უკვე შეიქმნა დეპარტამენტი, თუმცა რაც შეეხება კადრების გადამზადებას, მომდენო თვეებში საერთაშორისო ექსპერტები დაიწყებენ მათთან თანამშრომლობას, ვინაიდან ქვეყანაში მსგავსი გამოცდილების კადრები ნაკლებად მოიძებნება. პირველ ეტაპზე უნდა მოხდეს იგივე შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტების დახმარებით შესაბამისი სპეციალისტების მომზადება, რადგანაც ეხლა დღეს მდგომარეობით ასეთი სპეციალისტები უბრალოდ არ არსებობენ. არის რამოდენიმე ადამიანი, რომელსაც კონკრეტული წინაპროექტებიდან აქვს ამისი ცოდნა, მაგრამ ეს რესურსი არ არის საკმარისი. ამასთან ერთად, სპეციალისტების მომზადებასთან ერთად, აუცილებელი არის, რომ
იგივე დამსაქმებლებთან, ბიზნესთან და პროფკავშირებთან ერთად, ჩვენ გავწეროთ და ბიზნეს ომბუდსმენთან ერთად, ჩვენ გავწეროთ სამოქმედო გეგმა, თუ კონკრეტულად რა იქნება ფორმატი ინსპექტირების, თუ კონკრეტულად რა საკანონმდებლო და რეგულატორული ცვლილებები დაჭირდება ამას, როგორი იქნება გრაფიკი, როგორი იქნება მოცვა დაწესებულებების, ასე რომ როდესღაც ეს უნდა დაწყებულიყო, დაიწყო იმითი, რაც მოგახსენეთ, ვადასტურებ, რომ ეს არანაირი რეალური საფრთხე ბიზნესისთვის არ არის პირიქით, ეს არის ხელშეწყობა. ახალი დეპარტამენტი დამატებით ხარჯებს ნიშნავს. შესაბამისად, დამინტერესით, იყო თუ არა სამინისტროს ბიუჯეტში ის გათვალისწინებული. დავით სარგენკო განმარტავს, რომ სამინისტროს უღირს დამატებითი ხარჯის გაღება, რადგან საქმე ადამიანის სიცოცხლისთვის საჭირო მონიტორინგს ეხება. შრომის ინსპექციის მუშაობის დეტალებზე ჩამოყალიბებას კი მინისტრი ბიზნეს სექტორთან ერთად გეგმავს. გასულ წელს თქვენ უკვე დაწყებული იყო ეს მოლაპარაკებები, რაც შეეხება კონკრეტულ შედეგებს, ეს უახლოეს ხანში იქნება უკვე დეტალურად ცნობილი. Тика, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. მაღურებელს შევახსენებ ჩვენი ჟურნალისტი. Тика ანდგულაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი განვაგრძობთ